და ეგ არის ეს გოუ. სალამი ყველას, სალამი YouTube, ახალი მოკლედ პოდკასტი ბიჭები. და დღეს გვექნება რამე საინტერესო. ვიტყოდი ორი ისეთი განხილვითი თემა და მე შესაბამისად შევეხები რა თქმა უნდა თქვენს კითხვებს, რომელიც თქვენ დასვით Smile-ის ვიდეოს ქვეშ. თემა იქნება პირველი, ლაითად შევეხები ტომი ჰევილანდს. ჰევილანდზე ბევრი შეკითხვები არის, ბევრი მწეს დაირექტშიც, ბევრიც აქტიურობს ჰევილანდი გაინტერესებთ ტომი. ბაზარი არის მაგაზე ვიტყვი ორიოდენ ჩემს სიტყვას და კიდე ვიტყვი სიახლეს რომ ნელა Mystic Shop-ი ფაქტობრივად გვერდიც უკვე თითქმის მზად არის. ნელა ახლა რაღაც ისინი დაიდება პროდუქცია Mystic Shop-ში უკვე გვაქვს მაგარი საინტერესო ნოოტროპები. ლაითად ფაქტობრივად მაგ სიტუაციაში შევეხები მე და ანუ ეს იგი სამი თემა გვექნება დღეს. შევესწრები ვიდეო იყოს მაქსიმალურად მოკლე. შეკითხვები რა თქმა უნდა გიპასუხებთ ყველაფერს გასაგებად და ამომწურავად. Mystic Shop-ის ვარიანტში ფაქტობრივად აქვე მიდევს ესე იგი ჩვენ გვაქვს ნოოპეპტი ძალიან საინტერესო ფაქტობრივად ნოოტროპი გვაქვს დაჟე დიხექსა. მაგაზე ინფორმაცია იდება Mystic Shop-ის გვერდზე Facebook-ში, მაგასაც დავდებ, Telegram-შიც ინფორმაციას დავალაგებთ რა როგორ არის და თქვენ რაც გახსოვთ ფაქტობრივად რა ვიცი Mystic Shop-ი ეგ არის ჩემი როგორც რაღაც გარკვეული baby ნულიდან დაწყებული რაღაც გარკვეული გვერდი, სადაც იცით რომ ყოველთვის არის მხოლოდ ხარისხიანი პროდუქცია და ისეთ ექსკლუზიური, რასაც ქვია რეალურად ბიოჰაკერული, რაც არ არის აი კლასიკურ მოხმარებაში. შეგიძლიათ ნელ-ნელა ფაქტობრივად მოიწეროთ ვინმე თუ იქნებით რამე დაინტერესებულები. ეგ არის პატარა ესეთი რაღაც ის ვარიანტი მომართვა Mystic Shop-ისა. რაც შეეხება ტომი ჰევილანდს. ტომი ჰევილანდი ფაქტობრივად ალბათ ჩემი გადმოსახედით ალბათ ტოპ 5-ში უეჭველი იქნება ისეთ საინტერესო პერსონაჟი მსოფლიოში, ვინც ეხლა მეტწილად ის ვარიანტში ჩანს. ვიტყოდი რომ ეგ განსხვავდება Smile-ით იმით, Smile უფრო ჰაიპის თემას მოედო იმ პონჩი, რომ ორივე რაღაც კუთხით არიან ფრიკულები რა. ჰევილანდს ისა აქვს ფაქტობრივად რომ ძალიან სულ ისეთ ვარიანტში არის დახულ სივრცის პონჩი, ანუ ძალიან მაინც და მაინც ფეისი არ უჩანს, სულ რაღაც ვიდეოებს რასაც იღებს ფაქტობრივად იღებს ძალიან მაგარი მილიტარი ის აქვს ზმანი, სულ საროჩ კაციო, სულ რაღაცა ფაქტობრივად ისეთი ჯინსებით აკეთებს ჩოლობრივი, ანუ არაფერი ისეთი განსაკუთრებული რაღაცა სპორტული კუთხით აი რაღაც ეკიპირებით არ განსხვავდება ეგ ტიპი ჩოლობრივად გადის, რა ვიცი, გარაჟი აქვს თუ რაც აქვს, მან ვარჯიშობს ბევრ სტადის მე ტყეში კარდიოს სახად. საინტერესო რაღაცა სურათს ჩვენ გვანახებს. აღნიშნავ იმ ნიუანსს, რომ ბიჭები აი ფაქტიურად საკმაოდ ვარ ჩახედილი ახალ ნივთიერებებზე, ანუ ჩემი ფაქტიურად განსხვავება ის არის სხვებისგან, რომ მე რაღაცნაირად კლასიკა და წარსული რაც უფრო არის, რაც უფრო დატესტილია, ეგენი უკვე მეტწილად აღარ მიზიდავს, ანუ უფრო მაინტერესებს ხოლმე რაღაც სიახლეები, ისეთი რაღაცა ახალი, აი ესე ქვია, ვიტყვი research chemicals, ანუ ახალი ისეთი რაღაც გარკვეული საექსპერიმენტო ნივთიერებები, რასაც ფაქტიურად ჩემ თავზე ტესტავ რეალურად კი ერთ-ერთი ვარ ის ქართველი, ვინც აი რაღაცა სიახლეს ვრისკავ და ტესტავ. მე უყურებ ანალიზებს და მე გარკვეული რაღაცა ჩემი გამოცდილება მაქვს. რასაც ფორუმებზე ალაგებენ, მანდაც დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი პროსტა უბრალოდ ფსიქოტემატიკის პონზე და უბრალოდ რაღაცა თქვა, აი მიიღო და რაღაცა მეტილად მოელანდა, ის თქვა, მაგებს უფრო წერენ, მე უფრო უდგები უფრო ღრმად, მე უფრო აი უდგები თქვა, რაღაცა მე ღვიძის ანალიზებს ვაბარებ, ნახულობ მე სისხლის ფიზიოლოგიას, ჰორმონალურ ფონს, ახლა მარტო ტესტოსტერონი ხო არა ის, არა არის უამრავი რაღაც გარკვეული მაჩვენებელი ჩვენს სხეულში. რაც რაღაცაზე შეიძლება რაღაც ნივთიერება მოქმედებდეს ან ნეგატიურად აპირიქით დადებითით რა. დადებითი კუთხით მაგალითად საერთოდ ახლა თუ მივასაუბარი რაღაცა research chemicals, რო ავიღოთ თქვათ იგივე ეს ფიტორინი ახლა GV0742 რო არის, ანუ კარდარინის ძმა რო არის, მაგას აქვს დადებითი ის, რომ ახლა გამძლეობაზე ცხიმის წვასაც უწენენ, რასაც უწენენ რა ვიცი, ახლა აშჯერ არის ძლიერი კარდარინზე და რაღაც მასეთი კონტები, რაც ფორუმზე წერენ. მე ხლა აშჯერ ძლიერი ხარ ვიტყოდი ნახდათ, კაია ბაზარი არის, ცოტა გამძლეობა უკეთესია მაგაზე, ცოტა ცხიმის ოქსიდაციაც უკეთესად ხდება. ანუ აქვს რეალურად ეს ლიპოლიზის ფაქტიოთ ეფექტები, მაგრამ გზათ აქვს ის, რაც ბევრმა არის ის, რომ ლიპიდურ პროფილზე მოქმედებს კარგად. ანუ თქვენ რო ხდებოდეთ მიახლოებით 70-75%, 70 სიკვდილიანობა მოდის გულის და სიძახთა სისტემასთან დაავადებიდან გამომდინარე და ლიპიდური პროფილი ფაქტიურად რაც შეეხება თქვა აი რო მეტწილად აბარებ მარტო ქოლესტერინს თქვა. იქ გზად უნდა ვნახოთ ლიპოპროტეინები დაბალი მაღალი სიმკვრივის ტრიგლიცერიდები, ათეროგენის ინდექსი და მაგის შეხამებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეგ ყოველ ადამიანს აქვს ინდივიდუალური. მე მინახია ტიპები, რომლებიც ვაფშე არ გამოიყენებენ სტერიკებს და რა ვიცი, ქოლესტერინი ქონიათ აი 270-280 რა და მინახე ტიპები, რომლებიც თქვა გამოიყენებენ, მაგრამ აქვთ დაბალი. ეგ ყალიბდება უფრო ვიტყოდი, ეგ ლიპიდური სრული პროფილის რაღაც გარკვეული მიმართულება, ალბათ ვიტყოდი აი უკვე
იწყებს ფუჭებას 1.22-25 ზევით. მაგას თუ კონტროლია, ჯივის ეგ ახასიათებს კაი რა ფაქტიურად, რომ ანალიზებზე მე რეალურად აი ეს ლიპიდური პროფილის მხრივ, თქვათ, როცა ვაფშე არ ვიღებ არც სარმებს, ასე თქვათ, არაფერს სხვაც გარდა ტესტისას, ან თქვათ, ლაითად მაქვს ამე თქვათ, რომელიმე სარმი, რა ვიცი, ჯივის დამატებით ლიპიდური პროფილი მელიჩნად ჩემ კლიენტურას მაგრად სვეტში უსწორდება რა. ანუ ისეთი ვარიანტია, რომ ბევრი ნივთიერება მაგით არის საინტერესო, რომ რაღაც ისეთი დახურული ეფექტები აქვს, რაც დაჟე თქვათ აი Google-ში, გინდა ჩატს უკითხოთ, ანუ არ არის ისეთი ვარიანტი რა და რაც შეეხება თქვათ აი ამ ნივთიერებების ვარიანტს, ბევრი საინტერესო რაღაც სიახლეები არის, მაგრამ აი რაც შეეხება გინდა ანდრეი სმაილის და რაც შეეხება გინდა თქვათ ტომი ჰევილანს, დამიჯერეთ რომ ეგენი მაგიებს არ სწავლენ. არ სწავლენ როგორი კუთხით ფაქტიურად. ეგ ხალხი მეტწილად, ანუ ძალიან ადამიანი გენეტიკურად როცა არის ჯანზე, ზუსტად მასეთი ადამიანი უფრო თეორიას და რაღაცა გარკვეულად რაღაცას ცოდნის და რაღაცა იქ მაგარი მოსაწყენი კვლევის ლინკს რო გახსნი და ესეთი რაღაც უზარმაზარი ციფრები და რაღაც გაურკვეველი რაღაც ტაბულები რო არის, მაგებს არ ჩაეძიება და მაგებს ასწავლობს. ანუ ადამიანი რომელიც მოდის ისედაც ჯანზე, მაგას მარტო ფაქტიოდ თუ უდგება პრიორიტეტი თავში, უდგება, რომ სწორად გრაფიკით მარტო ჭამოს და მიიღოს თავის გარკვეული კოლორაჟი. და რა ვიცი, თქვა და გარკვეული რაღაც ინიექციები რაც აქვს თქვა სტერიკების მიიღოს თავის დროზე. ის არ დაიწყებს კვლევების სწავლას, ანუ ზუსტად ისეთი ტიპები უფრო სწავლობენ ფაქტიოდ ამ გარკვეულად თავის გინდა ბიოლოგიას, გინდა ფარმაკოლოგიას, რომლებიც გენეტიკურად არ არიან ჯანზე, რომლებიც ჯანზე ვერ მოდიან და ცდილობენ რაღაცნაირად თავის ეს გენეტიკური რაღაც გარკვეული ბაგები გატეხონ და მაგის ფონზე მოვიდნენ ჯანზე. ანუ ფაქტიოდ მე რაც დავიწყე ზუსტად ეგ იყო, რომ მე ვიყავი მაგარი სუსტი სულცი, დებოდი, ვიყავი ჭარბი წონით და რა ვიცი. მაგდაგვარი ვარიანტები და მაგიტო დავიწყე რაღაც გარკვეული ამ ნივთიერებების შესწავლა და რაღაც გარკვეული კვლევების კითხვა, რომ ეგ იყო мотиваცია, რომ რაღაც ისეთით მოსულიყავი ჯანზე ფაქტიურად, რაც მე ბუნებამ არ მომცა. ეგ ტიპები ფაქტიურად ხიმიჩობენ კლასიკურად. ჩემი განმოსახედით უბრალოდ ვიტყვი რამოდენიმე ნიუანსს. რაც ახლა ჩვენ უყურებთ იმენა კონკრეტულად მაგათ, აი თქვათ, მასეთი დონის უკვე შეიძლება ითქვას, რომ სოფლიო მთელი მაგათ იცნობს ეს სპორტული ინდუსტრია. მაგათ უკვე ურთიერთობა აქვს ცოტა ნორმალურად ჩახიდულ ტიპებთან, გინდაც ექიმებთან, გინდაც თქვათ ისეთ ტიპებთან, რომლებიც აი რასაც ქვია ბროსაიენსის ტიპი რო არიან რა ფაქტობრივად, ანუ რო არის რაღაცა გარკვეული ბროსაიენსი, რომ აქვს მე დახურული ჯგუფი. მათ მომართვა ის არის ფაქტიურად, რომ რასაც ქვია, აი შეიძლება დარბაზში ვიღაცა რაღაცას თქვა აკეთებს და ის ინფორმაცია გადის. აი ეგ არის ფაქტიურად ბროსაიენსი. აქვს ურთიერთობა მაგეთ ტიპებთან და ბოლემენი ის ტიპები უკვე აქცევენ ყურადღებას და რაც შეეხება თქვა აი ანალიზებს და რაღაც დაჟე თქვა აი დოზირებებს. უკვე ჭარბ დოზირებებს და აი 2 გრამი ტესტოსტერონი და გრამნახევარი ნადროლონები, ესეთი ციკლები უკვე აღარ აქვს მასეთ ტიპებს რა. შეიძლება ნააბაროდ ვიღაც ტიპი თქვა გაიჩნდეს, რომელიც ჯიმზე ეწევა, რა ვიცი, 130 ან 140 კილოს და თქვა 101 გრამი მაქვს ტესტოსტერონი კვირაში. და მქონია ესეთი მაგალითები, აი რეგბის ბიჭებთან მიმუშავია და აი პროსტა თმა არ მაქვს, მაგრამ აი თმები ამ წეწია, რომ გამიგია, რომ ტიპი იღებს 4 ამპულა უმნადრეს, ну короче რა, რომელსაც ვაფშე ეგ საერთოდ არ სჭირდება და გარდა იმისა, რომ წნევას და მაღალ ელექტროფოეს და რა ვიცი, აგრესიას და აკნეს და ცხიმიან ფაქტიოდ კანს, არაფერს მეც არ მოუტანს. ანუ მე მაგათ აქვს კლასიკური ჩვეულებრივი ციკლები, სადაც არის ცოტა ტესტი, რა ხალხა ტიპი მასე წონებს ეწევა და ხუხტებით ხა დატვირთვა რაც არის მაგის თქვათ იმ ყესებზე და სახსებზე, რაღაც უიჭველი ისეთი ექნება, რომელიც კოლაგენის სინთეზს აუმჯობესებს. ჩემი აზრით, ნანდროლონი მაგას უიჭველი ექნება დაბალი რაოდენობით რა. მასეთი პახულდურო ვიზუალურად რომ მასეთი თან მშრალია, არ არის გამორიცხული და ჩემი ვარაუდით ამ მასეთი წონის ტიპი რო არის, მაგას უნდა ქონდეს რაღაცა ვთქვათ ისეთ ვარიანტში H1 ანუ ჰორმონ შემცველი თერაპია, როგორც ფარისებული ჯირკვლის კუთვნით, ანუ ეუთიროქსი მაგას უნდა ქონდეს 1,000,000%, იმიტომ რომ მაგის მოთხოვნილები რო დააკმაყოფილოს ფარისებულმა ჯირკვალმა და გამოყოს საკმარისი რაოდენობა T4 და მე მოხდეს ნორმალური კონვერსია, ეგ ყველაფერი ფარისეული ჯირკვლის დატვირთვის გარეშე. ფაქტიურად, რავი, რაღაცა რაოდენობა გინერეთ 100 მიკროგრამი ეუთიროქსის გარეშე მე ძალიან მეეჭობა. თუ ადამიანს უნდა რომ ფარისეული ჯირკვალი ნორმალურად ქონდეს დაჟე სიბერეში რა. თუ არ გაწვდეს. ანუ TSH-იც მაღალია საერთოდ რა და საერთოდ ფარისებულ ჯირკვალს ვაფშე არავინ არ უყურებს. ანუ ყოველს გვინდა მარტო ტესტოსტერონი და მასი არ არის. TSH-ს აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ ჩვენ ხო ვფიქრობთ ბალანსზე და ჯანმრთელობაზე მაქსიმალურად მოვაქციოთ ყველაფერი ჯანმრთელობის ფარგლებში. ანუ მაგ ტიპს ეკნება ეკუთხე ფიქრობ, დანარჩენ კლასიკა რა. ვიღაცას ახლა ოქსი ევასება. ოქსი იმით არის ფაქტიურად მაგარი რო ეფექტის რას უიგზნობა დაჟე 2-3 დღეში, 5 დღეში, ეტყვილაში უკვე აშკარად ცოტა ძლიერი ხდები. მაგრამ მაგასაც ნიუანსები ის აქვს, რომ ძალიან ეწევა ერიტროპოეზს. ადამიანს თუ გენეტიკურად აქვს მაღალი ერიტროპოეზი, ოქსი, ბულდენონი, ტრემბოლონი ეს პრეპარატები დიდი ხანი ხანგრძლივ პერსპექტივაში ვერ მიიღებს, იმიტომ რომ სისხლის ფიზიოლოგიაზე იქნება პრობლემა. სკელის სისხლი ახლა ვიცით ბიჭები რომ არაესასარგებლო გულისთვის ფაქტიურად. ამიტომ კლასიკა, რაც შეეხება ფაქტიურად რომ
რამე ისეთი იმენა ციკლი წერია, ეგ უფრო ჰაიპის თემა, ანუ სიმართლეში ადამიანს და მასეთი დონის სპორტსმენს სულ ხდება რაღაცა ვარიაციები. შეიძლება ადამიანი ოფის წელიწადში აკეთებს ორჯერ ხიდს, გადადის ცოტა რაოდენობა თქვა ტესტზე და შეიძლება დაჟე პრიმას და რომელიმეს არ მისიღებს. რაც შეეხება თქვა ზდის ფორმას, მაგაცაც ფიქრობ იღებს. რაც ეგ კატეგორია ფაქტობრივად ეგ ბიჭები არიან, რა თქმა უნდა, ეგ ინსულინსაც იღებენ, იმიტომ რომ ყველაზე მაგარი რასაც ქვია გამოსწრების რეალურად რაღაცა გარკვეული აგრეგატი ეგ არის ალბათ ინსულინი და ყველაზე მაგარი ალბათ იმ კუთხით, რომ აღდგენის თემაში და ყველაფერში მაგას უჭირავს ძალიან დიდი როლი. ანუ მაგათ აყავთ უბრალოდ ისეთ ტიპები, რომლებიც რეალურად მაგ კუთხით ეხმარებიან უკვე და აკეთებენ ყველაფერს ჯანმრთელობის კუთხით. პეპტაიდებიც შეიძლება კონდეს. პეპტაიდების თემასაც შეეხება ფაქტობრივად ახლა BPC, TB500 და მსგავსი რაღაცეები რაც არის თვითონ IGF იმზა, იქი ძალიან ცუცი არის, ანუ ძალიან მოდებული არის, ძალიან მაგებს უბერავენ. დანარჩენი ფაქტობრივად ეგ არის ჩემი მოსაზრება, გენეტიკური მონსტრია, რომელსაც ვაფშე კიდია საშეჯიბრო რაღაცა გარკვეული ამბიციები ადამიანს არ აქვს. მეც ვიტყოდ იმას, რომ მე შეჯიბრები სიმართლე რომ თქვა, მაგრამ არ მევასება. არ მევასება იმ კუთხით, რომ ფსიქოლოგიად ემზადები, ხარჯავ ძალიან ბევრ რესურსს. მიდიხარ, ეკიპირება მძულდა ყოველთვის. რა მიახლოებით 1-5-6 შეჯიბრზე ვარ ნაყოფი სამჭიდის და აი მეზიზღებოდა ეს სტრიკო და ეს რაც არის. ანუ მეც ნიშნად უფრო ჩემს მუღამში ფაქტობრივად უბერავდი ხოლმე ყოველთვის რა. და ეტყობა და ეგოც მაივი მაგალითად ვაფშე არ უნდა და ტიპს აქვს პოტენციალი უბრალოდ აი უზარმაზარი რომ აი ნებისმიერ სპორტში აქვს ძალისმიერი გზა გახსნი მაგრამ თავის დილი ხოში უნდა თავის ხოში უნდა ვარჯიში კიდია ვაფშე ფაქტობრივად ყველანაირი რაღაცა გარკვეული სპორტული ისინი ევასება აი ამის კეთება მაჯების და რა ვიცი კიდე პროსტა ფამპის ვარიანტი რა და ყველა ადამიანს თავარი ის არის რომ ადამიანი იყოს ბედნიერი რა დანარჩენი ახლა ყოველს თვითონ აქვს თავის არჩევანი ვიღაცას თქვა უნდა რაღაც კუთხით მონეტიზაცია და ფულის გაკეთება ვიღაცას თქვა ვაფშე კიდია და ცხოვრობს დღევანდელი დღით და არ იყურება ვაფშე ხვალეზე რა. ტომი ფაქტიურად ფიქრობ კიდე რაღაცას იქნება ერთხელ ან საوالჩო მაგის პროგრამა დავითიო ვიყიდო და გავაზიარო პროსაიენში ანუ ფაქტიურად რაღაც საინტერესო ინფორმაციას და ხოლო ჯგუფში ჩავალაგებ. ეხლა უკვე ნელ-ნელა გადავალ ბიჭები ფაქტიურად კითხვის ვარიანტებს დარჩით დროებით და ეგ არის ბიჭები დავცხეთ ესე იგი შეკითხვები ქვევიდან აყვები ზევით და დანარჩენი ნახოთ როგორ წავა რა. პირველი ფაქტია რაც არის შეკითხვა გიო GH კუპერზე სპინდის პეპტიდი ზოგს ხიმში ზოგს მუსაში იკეთებს მოკლედ რომელია ყველაზე სწორი ფორმა და გამოსადეგი ინიექციაც გამიკეთებია კაფსულების დამილებია ფაქტიურად გამოსადეგი როგორი სიტუაცია ხა მაგისგან რო იგზნო რამე გარკვეული პერფორმანსი და ვაი ოფეთქდები და რა ვიცი იქ შტანგაზე გმატებს 20 კილოგრამს მასე არა ეს არის სუფთა ისეთი ჯანმრთელობას ახლო თემა სხვადასხვის რაღაცა გარკვეული საინტერესო ინფორმაცია არის გარდა კოსმეტიკის ვარიანტში კოსმეტიკისთვის ესეთ კანისთვის არის კაი ხალები იკეთებენ მაგას ხშირად და გოგოებს უკითხიათ ძალიან ბევრს ნორმალური პონტია მისაღები პონტია თუ გააქვს ინიექციის სახათ ფაქტობრივად პეპტაიდი რომელიც არის ლურჯი ფერის ჩვეულებრივ იკეთებ მაგას ხილმომაქსოვში შეგიძლია დაჟე პუნქტმომაქსოვში გაიკეთო მაგალითად დელში არ არის პრობლემა და შეიძლება რომ კაფსულის სახათაც მიიღონ არანაირი პრობლემა არა ეს კუჭიცად ნორმალურად თვისდება შეიძლება შეკითხვა ხოლმე კიდე BPC-ს მეკითხებიან რომ BPC-ს კაფსულებს მე ხავს ვაო და აი იდეალურად მუშაობს მიახლოებით უკვე უბერავ 1-2 ნახევარი აი აშკარად გძნობ რომ თითქოს აი ეს ძალიან ისეთი ჭარბი ხოლმე დაჭიმულობა და ტკივილი ხოლმე სახსებში გამიარა. ამიტომ ეგეთ შეიძლება დაჟე თქვა კაფსულის ფორმას თუ არის, შეიძლება მის ტიქშოპშიც გაგვეჩითოს ფაქტიურად QVP და GH კუპერი ერთმანეთში არეული. კაი თემა არის, შეიძლება გამოიყენოს რეჩი ზმაო. Дальше ესე იგი აუდიო ზევით Gym Motivation TV რაღაცა. GeoPeg MGF-ი რასტყვი როგორი პეპტიდია GHRP6-ზე გითხარი როგორ მუშაობს ახლა ძალას დის თუ კუნთურ მასაზეც როგორ მოქმედებს შემდეგ ვიდეოებში ჩაწერო პასუხი ხო როგორი თემა არის რაც ქვია მექანიკური ზდის ფაქტორზე რასაც ბაზრობ შენ მაგაზე ვიტყვი როგორ ვარიანტს იყო ერთი პერიოდი რომ ლაპარაკობდნენ რომ აი ოლიმპიის თემაზე ვის გამოდიან ბიჭები ლოკალურად იკეთებ ფაქტობრივად ჩამორჩენილ კუნთში ეგ გეკეთდება უფრო შედარებით ხშირად ანუ უნდა რამოდენიმე ინიექცია წლის განმავლობაში და ლოკალური ინიექციები გვეხმარება ჩამორჩენილი კუნთების ფაქტობრივად ზრდაში ეს მოსაზრება იყო მე გლიჩა ჩემთვის არ დამიწესდავს მაგაზე იყო ფაქტიურად GHRP რაც არის ხა გინას ვთქვა მე ექვსი რო ვიყოთ ეგეც მუშაობს იმ მექანიზმით რომ ცოტა დისფორმას ეწევა მე IGF-ი ცოტა იზრდება ფაქტიურად და კი მაგას ახასიათებს ძალა და აი რაც შეეხება ძალა და კუნთოვანი მასა ეგეც როგორი პონტია აი რაც შენ ჩამოთვალე ორივე პეპტაიდი შეიძლება გამოიყენო просто GHRP-ზე ის არის ცუდი რომ ხან პროლაქტინი იზრდება ძალიან საკმაოდ და მაგას მე სჭირდება კონტროლი რა უეჭველი მაგალითად პროლაქტინი არ არის კაი მე კაი განწყობაზე ვერ იქნები არა
დანარჩენი ფაქტიოთ რაც შეიძლება რომ ითქვას, გააჩნია უკვე შენ რა მიმართულებით, ანუ ყოველივე რაღაც ჩვენში ნივთიერება რაც შემოდის, აი რაც არის თქვა გარკვეულად ანაბოლური აგენტი. მე დიდი მნიშვნელობაა ფაქტიოთ ჩვენ, აი გარდა იმისა, რომ ბაზა გვაქვს, თქვა, გვაქვს ბაზა სწორი კვება, ცილას ვიღებთ იმ 1.8 გრამს მაინც კილოგრამზე, ან 1.6 მაინც. სწორედ ეგ აქვს ნახშირწყლები, სწორედ ეგ აქვს რაღაც გარკვეულად ცილები და უკვე მერე შესაბამისად მნიშვნელობა აქვს შენ ვარჯიშის მექანიზმს როგორ უბერავ. თუ გინდა შესაბამისად კუნთოვანი მასა და გიპერტროფია გინდა, ალბათ უფრო უნდა აკეთო მიახლოებით კუნთოვანი ქსოვილი ქონდეს დატვირთვის ქვეშ მიახლოებით 1.20-25 წამიდან 40-45 წამამდე. თუ გინდა უფრო ძალისმიერი ვარიანტი, უფრო ქვევით, ანუ მიახლოებით 10-15 წამით ვითავ კუნთს და და შეიძლება დამიქსო. შენ თუ სულფასთან თუ ვარჯიშობ, ჯერცეთი მე ლიშად ისეთ მოსაზრებას ვიტყვი, რომ ადამიანი თუ აი არის თქვა, აი როგორც ნეითი თქვა, აი ცოტა პეპტაიდები, ცოტა სარემები და რაღაცეები მაინც ცოტა ძალასაც დიდი მნიშვნელობა აქვს რა. აი ახლა ვინც იმენა გამოიყენებს აი ძალიან ბევრ ფარმას, იქ შეიძლება სიტყვასმანაი სიტუაციაა, მაგრამ ძალაც უნდა გქონდეს და კუნთოვანი მასაც მოგივანო. ორივე რაც შენ თქვი შეგიძლია გამოიყენო, კი, ოღონდ ყოველთვის ხომ მაინც პეპტაიდები ჯობია დაბალი დოზირება რა, ბევრი არ გინდა შეჭი. დანარჩენი რა მიმართულებითაც, წახვალ მიმართულებით მოვა შენთვის შედეგი. ესე იგი ფაქტიოთ ესე იგი დავითი სმაილზე თავისთავად იპოვა და მაგარი პროგრესს აკეთებს გენეტიკა პლუს ყოლა რუსული აფთიაქი სმაილის თემაზე რაც შეეხება ფაქტიურად ნუ ცოტა თავისებური ტიპია რა აი როგორც უსწორდება ისე ცხოვრობს და ეგ არის ფაქტიურად მე უფრო ცოცხლანაირად მოვიქცეოდი ეხლა ხანს ყოლა რივილსიც იყო მაგასთან ნუ აი კაროჩე ისეთ თემაა რა ნუ თავისებური ტიპია როგორც უნდა ის იმაშულა რა ესე იგი მარწყვის ასორტი მაინტერესებს რაზეა დამოკიდებული საკვები დანამატების მოქმედება მე მაგალითად კრეატინს ვსვავდი ბევრ წყალს ვსვავდი ყველაფერს თვალისწინებდი მაგრამ ეს დანამატი ვაფშე არ მხოდავს პირადად მე ამ დროს ქართული კრეატინის ტიპები მაგარ შედეგს დებენ მაინტერესებს რაზეა დამოკიდებული საკვები დანამატების მოქმედება საკვები დანამატების მოქმედება დამოკიდებულია ბრო მიახლოებით სამ ფაქტორზე პირველი ხარისხი როგორი არის მეორე ფაქტიურად შენი ინდივიდუალური რაღაც გარკვეული გენომი, იმიტომ რომ რაც შეეხება გინდა ბადებს, გინდა თქვა, რა ვიცი, საკვებ დანამატებს, გინდა თქვა, დაჟე სარმებს. ყველაფერზე ყველა ორგანიზმი მუშაობს ძალიან ინდივიდუალურად, ანუ შენ რაღაც უნდა მოირგო. ეგ არის ნიუანსი. რაც შეეხება კრეატინს, ცოტა გადაჭარბებულად ისეთ ვარიანტში ამობენ ამ იმაზე. კი, მუშაა, რეალურად ყველაზე ალბათ დამტკიცებული საპლემენტი არის დანამატი ფაქტიურად, რაც არის კვლევების კუთხით როდესაც მაგრამ მუშაობს, არის სასარგებლო ტვინისთვისაც, ბევრი რაღაცა დაჟე მოხუცებისთვის, დაჟე ბავშვებისთვისაც, მაგრამ ინდივიდუალური ვიღაცას ვაფშე შედეგს არ ასწრებს. შეიძლება ცუდი ხარისხის ქონდა, ან კიდე თქვა ისინი ვინც თქვა აი ლაპარაკობენ მაგაზე, ამასობაში ცოტა პიზძიათ, ანუ ცოტა კროცავენ და ამასობაში შეიძლება ელემენტარულად მეთანს მაინც იღებენ ამ მსგავს რაღაცას, იმიტომ რომ კრეატინი უფრო ასოცირდება წყლის შეკავებასთან, უფრო მასასთან, უფრო ძალასთან და ყოველთვის ყველა ცდილობენ ვინც მაგას ცდილობენ იქნება რაღაცა კიდე საინტერესო შეუთავსონ მაგალითად კლასიკა რა ვიცი ახლა ინიექცია არ უნდა მაგალითად ახლა რავი მეთანი რა მაგალითად ან თქვა იბუტამორენი მაგრამ ამობენ რომ მარტო კრეატინზე ვარ ბევრი საერთოდ არიან ესე ტიპები მე ვერ მესმის რისთვის რა ვიტყვილი მე ვერ მესმის თქვი რომ პროსტა ხო ვიღებ შეიძლება არ თქვა აი რამდენს როგორ და არ ჩაკენჭო მაგრამ რავი დამალობი ბევრს ფაქტიოთ ეგ ვარიანტები ის არის და ინდივიდუალურია მე მაგალითად კრეატინი ვაფშე მაშუპებს დერავს ძალას მატებს მაგრამ აი ცოტა მოქნილობას ზუსტებას ბალანსს მაკარგინებს, რაც პირიქით მიკროსის სისტემაში ხელს მიშლის რა და. უბრალოდ შენზე არის, ან უბრალოდ სხვა დროს სადე თქვათ, სხვა საპლემენტი, სხვა ფორმა, ან თქვათ სხვა ბრენდი უფრო სწორედ, ეგ იქნება გამოსავალი და ისევ და ისევ ერთი ნიუანსი იცოდეს, მაგრამ ყოველთვის დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ რიგში მაღალ ჰორმონალურ ფონს და გენეტიკა როგორი გაქვს სტრუქტურული, ანუ ეგ ბალანსი არის თუ მერე შესაბამისად კრეატინი, პროტეინები და სხვა რაღაცები რა. ამიტომ მაინც პირველ რიგში ეგ რაღაცა ორი ფაქტორი უნდა გქონდეს, მსგავსი რაღაცა რა, ფაქტობრივად მე კრეატინი და სხვა რაღაცები. სხვა ბრენდი დატესტე, ან თქვა თუ კიდე არ გაგისწორდა, ესე იგი შენი დანამატი არ არის რა ის ვარიანტი. ესე იგი, აი ახლა აქ წერს ტიპი ძალიან საინტერესო შეკითხვას, მაგრამ ეს იმენ ალბათ ცალკე ვიდეოს მოითხოვს. და რაღაც აღუკა. შენ ვიდეოში შეადარე დეჰიდრო და ტესტო, რომელია უფრო ძლიერი და რომელია უფრო მნიშვნელოვანი. ნიუანსი ყველა აბსოლუტურად ჰორმონი რომელიც არის ჩვენ სხეულში არის მნიშვნელოვანი ყოველთვის დაჟე რო ვიყოთ ქალური ჯგუფი პროლაქტინის და ესტრადიოლის უზომოდ მნიშვნელოვანია ეს ბალანსი თუ ძალიან დაბალი გვაქვს პროლაქტინი ძალიან დაბალი გვაქვს იმუნური სისტემა ძალიან დაბალი გვაქვს ესტრადიოლი ძალიან ცუდი გვაქვს ლიბიდო სახსრები ღვთქვა და საზღადი განწყობა ანუ ხო ქალური ჯგუფია მაგრამ ის არის ანუ მნიშვნელოვანია ეგეც ამიტომ დეჰიდროც ტესტოც საერთოდ და თავისუფალის ვიტყვი როგორ ნიუანს. ეგ არის გარკვეული ბალანსი ერთმანეთში.
რაც მაღალია, უფრო თითქოს უკეთესია, დეჰიდროტესტოსტერონი ძალიან ჭარბად მაღალი არ არის კარგი, იმიტომ რომ უბრალოდ ცოტა შედარებით უფრო აღზნებული და უფრო ცოტა იქნება აგრესიული, მაგრამ ეგ უფრო ყველაზე არის აქტიური ფორმა. ჩავწერ ამ ახლო ხანში აი ამ დეტალებს ვიტყვი ამ ფაქტიო ტესტოსტერონისას და უბრალოდ ისეთი თემა არის რომ მე ლიჩნად უფრო შედარებით მაღალი დეჰიდროტესტოსტერონის უფრო კუთხით მივდივარ და ახსნი რატო დრაივი აი ეს ლიბიდო, აი ეს აგრესია, აი ეს ფაქტიურად რაღაცა გარკვეული როგორ შეიძლება ვთქვა, აი ეს ალფა კაცური რაღაცა მისწრაფება, რისკი და ეს ასაც ქვია აი ტიპი როცა არის გიპერაქტიული, ეგ უფრო დეჰიდროს ნამსახურება არის მეტწილად რა. დეჰიდროს და თავისუფალი ტესტოსი ხო გვაქვს ეს საერთო. ამიტომ რო უნდა იყოს უფრო ბალანსი მასეთ სიტუაციაში რა, როგორც გითხარი. და რაც უფრო შედარებით მაღლები არის კაცისთვის, მით არის ეგ უკეთესი. ბალანსში ქალურ ჯგუფთან და კიდე იმაში, რომ სხვა ყველა გარკვეული ჰორმონები, როგორც თქვი, ფარისებულიც და ყველაფერი გაქვს ნორმაში. ეს თემა სხვადასხვის აი დახურულ ჯგუფში ფიქრობ, რომ უეჭველი გადავიღებ. ძალიან საინტერესო ის ეხა ემწამს. ამიტომაც შენ მიაზრი. ესე იგი, ძაღლუკა სუ 30, MK30. სმაევი უბრალოდ ინადგურებს შემთხვევას, ვერც გენეტიკას ახერხებს, ვერც რაიმე სპორტულ მიღწევას. ბაზარია თვითონ როგორც უსწორდება, მართალი ხარ ძმა, ყველაფერში მართალი ხარ, მაგრამ ეგ არის ანდრეი სმაევი, ჩვენ ვართ. მაგას თავის აზრი აქვს მო. შენი აზრი გაქვს, მე ჩემი აზრი მაქვს. ამიტომ ფაქტიურად რასაც წერ თანახმავარ ფიქრობ ყველაფერში, მაგრამ ვერ გავშჭით, იმიტომ რომ ეგ არის ანდრეი სმაევი და თავის რაც უნდა იმას აკეთებს, თავის არჩევანი არის. ზურა კორიძე, ანუ სასწაული გენეტიკის არის, აბა ლოგიკურად ხო, ეხლა რო შევადაროთ თქვა გინას მაგის რაღაც ვარჯიშებს რაც აკეთებს, გინა ამპლიტუდა, გინა თქვა რამდენსაც აკეთებს მოცულობას, ეხლა ეგ ნორმალური არა ეს, მაგარი გენეტიკა რო ადამიანს არ ქონდეს, მაგითი დატვირთვებს ვერ მოინელება წვეთში. აი ეხლა ტიპი წერს ჩემი გამომწერი ძაღლუკაც რაღაცა, გიოსმაევი, ტომი ჰევილანდზე, ეგ ფაქტობრივად ეხლა უყურებ პრომას. და ბოლო შეკითხვა, საინტერესო შეკითხვა არის და ამით ფიქრობ ეს პოდკასტი დღეს ბიჭები დასრულდება. ძაღლუკა. თემო დემიტრი 1576. გიო. ერთი სარმი S4 ლაითი კურსი. კარგია პიკიტის მომავალში ის ჰორმონები ტესტი LH FSH-ი ნაკლები რჩება, რაც იყო თუ იგივეზე ადის, სავარაუდოდ ინდივიდუალური იქნება ხოლმე. საერთოდ სხვადასხვა შენი სარმს შეეხე, რომელიც არის ჩემი საყვარელი ფავორიტი სარმი. Просто ხანდახან ის არის ხოლმე, რომ წამიცდება ხოლმე, ეხლა იმას ვსვავ წვეთებს და ხანდახან წამიცდება ხოლმე ფაქტიურად ხელი და თქვათ მეც დავლეო, ან თქვათ მეც მივაყოლებ, დრაივი მომდის რაღაცა ჯანზე თითქოს მოვიდეთ, ან თითქოს აშკარად ხმები აშკარად S4-ზე გააქვს, რომ აი მშრალი ხორცი მოყავს რაღაცნაირი. ნატანჯი რა, იკრატოს რო აქვს ნატანჯი ხორცი მასეთი რა. ერთი პრობლემა პროსტი ის არის, რომ როგორც 75-ზე ავდივარ თქვა თან თქვა ცოტა ზევი დოზირებაზე უკაი თვალებზე ცოტა მიტრეკებს რა. დანარჩენი ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ისეთი სარმია, რომელიც ანალიზებზე ვაფშე არ აქვეჭებს იმენ არაფერს წვეთში რა. არც ლიპიდურ პროფილს იმენ, არც გუძზე ხო ვაფშე დიმენტია საუბარი, არც ის ფიზიოლოგიას. რასაც შეიძლება მოფეხლა ფაქტიურად ტესტი LH-FSH-ია რა, ინდივიდუალური ეგ ერთი, ინდივიდუალური კიდე საწყისი როგორ ქონა ადამიანს. თუ ეხლა თქვა LH-FSH-ი ქონა იმენა ზედაზღვარზე, ან თქვა დაჟე ოდნავ მაღალი. გააჩნია ხანგრძლივობას. თუ ეხლა მივა საუბარი კლასიკურ ხანგრძლივობაზე, რაც არის სარვერზე მიახლოებით 8 კვირა, 10 კვირა და უკვე ბოლოსკენ თქვა თუ დაჟე თქვა აი უკვე ვერ იგზნობა თავი კარგად ვამატეთ ცოტა გონადოს. მასეთ თემაში მილიონი პროცენტი მაინც იქნება კომედი საჭირო, მაინც. და ლაითი კურსი ხარ როგორ ფაქტიურად, ანუ არ გამოვაბ რომ აი მიცდია ეს ორი კურსის მადეურობა სარმების თემაში. მაინც გინდა რა, ეს კომედი მიახლოებით 1-2 კვირა მაინც უნდა დალიო რა. რა პრობლემაა, ანუ არც აზიანოა, არც არაფერი. და თან ისეთი პუნქტია, რომ თუ გადადიხარ უკვე და თუ უბერავ სარმებს და მაინც LH-FSH ქვევით უნდა წამოვიდეს ფაქტიურად რა. მარტო S4 ცოტა ისეთი აი ბედაიდია არის იმ პონჩში, რომ მაშინ ან ბევრი უნდა უბერო დოზირება. შენ ხო გინდა რომ შედეგი მიიღო, ეგ არის მთავარი. შინაარს ხო იმიტოს რომ მაგას რომ რეალურად ნორმალური შედეგი მიიღო, მოქცევენი კაი ციკლი გააგებ. მე უეჭველი რამე საუბრებდი. აუბრევდი გინდას თქვა, რა ვიცი, ლიგანტოს, ან გინდას რადარინს. სხვადასხვის ახალი არ არის ორი ძალიან მაგარი საინტერესო სიახლე შეიძლება ეგეც გქონდეს მისტიკში ACP 105 და AC 272. ეგეც ძალიან ურბილესი და აი ნაკლებ ისეთი საიდ ეფექტების გარეშე არის ეს სარმები. რამე ფაქტიურად შეიძლება აურიო. მე მაგას ვიზავდი უეჭველი. მე უკვე ფაქტიურად შევეშვებოდი, გადავიდოდი კოლომიძე მიახლოებით 1-2-3 კვირა. კოლომიდის პერიოდში თქვა უკვე შეგიძლია თქვა დაჟე რაღაც ისეთი დაამატო, რაც შედეგს შეგანარჩუნებინებს
და არ შეგისლის LH და FSH-ის ჩართვაში, მაგალითად წახვიდე IGF-ის კუთხით, რამე თქვა პეპტაიდი, გინდა თქვა კლასიკური GH-ი, გინდა თქვა იბუტამორენი მაგალითად. და აი ბევრი რაღაც სქემები შეიძლება ფოსფატადიკის მჟავა HMB მიაყოლო დიდი რაოდენობით. აი ესეთი манипуляციები უნდა აკეთო, რა თუ გინდა რომ რასაც ქვია შეინარჩუნო შედეგი. მაინც კი მსუმბუქია, მაგრამ მაინც ფიქრობ, რომ ცოტა დაგჭირდება კომედის მიღება. ეგ არის ბიჭები, ახალი პოდკასტი ფაქტიურად ჩაწერილია. გამოვა მალევე. ჩემი თხოვნა რა არის? YouTube-ი ფაქტიურად ნელ-ნელა ვხოდავ. ვცდილობ რომ კვირაში ერთხელ მაინც უეჭველი რაღაც ვიდეო დავავაგო. გადაუზიარეთ მეგობრებს და ლაიქეთ. თქვენ ახლა არაფერი არ დაგიშავდებათ, რომ ერთი ლაიქი დასვათ, ამ მეგობარს თქვა გავუზიაროთ, რომ იქნება მოუხოდო მაქსიმალურად, რომ მინდა YouTube-ის ვიჟენიას მივაწვო. YouTube-ი და იცით რომ მე მევასება ჩემი ბევრი სტატიები და ჩემი ძალიან ბევრი პოსტები დევს Telegram-ში. დახურულ ჯგუფში იქ არის უბრალოდ ბიბლიოთეკა, რა ვიცი, სასწაული ისეთი რომ ახლა მეც ავყვები ხოლმე რა დავწერე მიახლოებით 2 თვის წინ რომ ნახულობ თან აი მე მისწორდება რა ვიცით გავცრული ფაქტობრივად იქ შეგიძლია შევმიერთეთ ვარჯიშის თემები იქ არის პოსტები იქ არის ბევრი აი ესეთ თემები ძალიან ბევრი იქ არის ფაქტობრივად ვისაც რეალურად გინდა სწავლა ქართულ ვარიანტში აი ბროსაიენსაც მე მაქვს გაკეთებული ბოლო მიახლოებით მე-3 წელი მაგაზე უკეთეს რაღაცა თქვენ ჯგუფს საქართველოში წვეთში ვაცხადებ რომ ვერ ნახავთ დანარჩენი ფაქტობრივად ეგ არის ბიჭები Mystic Shop-ის ვარიანტი ნელა ბრუნდება ფიქრობ რომ ლინკსაც უკვე ქვევით ჩავაკრავ უკვე ნელა რაღაცა პროდუქცია ნოუტრობები უკვე იტვირთება რაღაც საპლემენტები ფოსფატატიკის მჟავა იქნება და რა ვიცი, ყველას დროებით გემშვიდობებით, ადიოს.